მოგესალმებით, შეგვიძლია დავიწყოთ ევროპასთან ინტეგრაციის კომიტეტის სხდომა. დღეს კორუმი გვაქვს. დღეს გვაქვს ორი საკითხი ჩვენს დღის წესრიგში. დიზაინის შესახებ საქართველოს კანონის წარმოდგენილი ცვლილებები და საავტორო და მომიჯნავე უფლებების შესახებ საქართველოს კანონში დაგეგმილი ცვლილებები. გთხოვთ დღის წესრიგის დადასტურებას. დიდი მადლობა. მოხსენებელი აღნიშნულ საკითხებთან დაკავშირებით არის ბატონი ვახტანგ ბაჩიაშვილი, საქართველოს მთავრობის საპარლამენტო მდივანი. გთხოვთ ბატონი ვახტანგ. მოგესალმებით, წარმოგიდგენთ საკანონმდებლო ინიციატივას დიზაინის შესახებ საქართველოს კანონში ცვლილების შეტანის თაობაზე. აღნიშნული კანონ პროექტი, ისევ როგორც მეორე კანონ პროექტი დღის წესრიგის, რომელიც საავტორო და მომიჯნავე უფლებების შესახებ საქართველოს კანონში შესატან ცვლილებებს ეხება, მომზადებულია 2024 წლის ევროკომისიის გაფართოების ანგარიშის საფუძველზე, სადაც საქართველოს ინტელექტუალური საკუთრების კანონმდებლობასთან დაკავშირებით გამოთქმულ შენიშვნებიდან იყო დაფიქსირებული მოსაზრება, რომ ჩვენი კანონმდებლობა არსებითად შეესაბამება ევროკავშირის სტანდარტებს და დირექტივებს და მხოლოდ ეს ორი ტიპის, ასე ვთქვათ, რეკომენდაცია დაფიქსირდა. ერთი დიზაინის შესახებ საქართველოს კანონში შესატან ცვლილებებთან მიმართებაში, მეორე საავტორო და მომიჯნავე უფლებების შესახებ საქართველოს კანონთან დაკავშირებით. შესაბამისად, ორივე ეს კანონ პროექტი საქართველოს მთავრობის მიერ აისახა ღრმა და ყოვლისმომცველი თავისუფალი სავაჭრო სივრცის შესახებ შეთანხმების 2025 წლის სამოქმედო გეგმით და აღნიშნული შესაბამისად წარმოგიდგენთ კანონ პროექტებს. დიზაინის შესახებ საქართველოს კანონის პროექტი მომზადდა ევროკომისიის დირექტივის და რეგულაციის შესახებ, რომელიც დიზაინის და გაერთიანების დიზაინებს შეეხება და ითვალისწინებს გარკვეულწილად დიზაინის პროცედურის მონაწილე მხარეების, ანუ დიზაინის მფლობელის და სავარაუდო უფლების დამრღველის ინტერესების დაცვის დაბალანსებულ მექანიზმს. პირველ რიგში ყველაზე მნიშვნელოვანი ცვლილება ეხება დიზაინის ბათილაცნობის საფუძვლების გაფართოებას და შესაძლებელი ხდება ამ საკანონმდებლო ცვლილებით უკვე დიზაინის ბათილაცნობა დიზაინის მოქმედების ვადის გასვლის შემდეგაც, ასევე მის ძალადაკარგულად გამოცხადების შემთხვევაშიც და აღნიშნული მნიშვნელოვანია იმდენად, რამდენად არსებული კანონმდებლობით იმ შემთხვევაში თუ დიზაინის მოქმედების ვადა გავიდა და შემდგომში ბათილად იქნა გამოცხადებული, ვინაიდან რაღაცა პერიოდის განმავლობაში ეს დიზაინი მოქმედებდა დიზაინის უფლების მფლობელს, თუნდაც დასტურდებოდეს ან იყოს საკმარისი მტკიცებულებები, რომ მას დიზაინი არ უნდა დაერეგისტრირებინა, ვინაიდან არ აკმაყოფილებდა სიახლისა და ინდივიდუალურობის კრიტერიუმებს, მაინც ექნება შესაძლებლობა, რომ იმ პერიოდის განმავლობაში უფლების დამრღვევს მოსთხოვოს ზიანის ანაზღაურება. შესაბამისად, ამ მექანიზმის შემოტანა, მისი უკუქცევითი ძალის მინიჭება, მისცემს შესაძლებლობას იმ პირს, რომელიც დაინტერესებულია, რომ ზიანი არ აანაზღაუროს, ვინაიდან მართლზომიერად თვლიდა, რომ იყენებდა ამ შემთხვევაში დიზაინით დაცულ განსაკუთრებული უფლების სფეროს, ვინაიდან არ არსებობდა მის დიზაინის როგორც რეგისტრაციის საფუძველი, რომ მოითხოვოს მისი გაბათილება ვადის გასვლის შემდეგაც და აქედან გამომდინარე უკვე შეძლოს ის, რომ ზიანის ანაზღაურება თავიდან აირიდოს. მნიშვნელოვანი ცვლილება გახლავთ ასევე ის, რომ იზრდება პატენტთან არსებული სააპელაციო პალატის უფლებამოსილებები. კერძოდ სააპელაციო პალატა შეძლებს ყველა იმ საფუძვლით დიზაინთან დაკავშირებული სადაო საკითხების განხილვას, რომელიც სასამართლოში შეიძლება განხილული იქნეს დღეს და მოგეხსენებათ, რომ სასამართლო პროცედურები ეს არის ხანგრძლივი პროცედურები და დროში გაწელილი, ხოლო პატენტის სააპელაციო პალატა თავის შინაარსით წარმოადგენს ეგრეთ წოდებულ პარასასამართლო ორგანოს, რომელიც სწრაფად და ეფექტურად წყვეტს დავებს, მასში მიმართვიანობის პროცენტი საკმაოდ გაზრდილია ისეთ ინტელექტუალური საკუთრების ობიექტებთან მიმართებით, როგორიც არის მაგალითად სასაქონლო ნიშნები და გადაწყვეტის მაჩვენებელი საკმაოდ მაღალ ხარისხზეა და აღნიშნული ასევე ძალიან მნიშვნელოვანი იქნება იმ თვალსაზრისით, რომ მხარეებს ექნებათ შესაძლებლობა პროცესი საკმაოდ სწრაფად განიხილონ და დაასრულონ და კიდევ ერთი სიახლე, რომელსაც შევეხები, ეხება უკვე დიზაინის შეცვლილი ფორმით ან დარეგისტრირების შესაძლებლობას, კერძოდ თუ არსობრივი ექსპერტიზის ეტაპზე აღმოჩნდა, რომ დიზაინი არ აკმაყოფილებს სტატუსიონარიანობის კრიტერიუმებს, ან მოხდება მისი ბათილაცნობა, მაგრამ მისი გარკვეული ნაწილი შესაძლებელია, ანუ ამ გაერთიანებული დიზაინის რაღაცა კომპონენტი აკმაყოფილებდეს ამ მოთხოვნებს, დამატებითი ხელახალი პროცედურის გარეშე მხარეს ეგძლევა შესაძლებლობა, რომ შეცვლილი ფორმით ან შეცვლილი პირობებით დაარეგისტრიროს დიზაინი ისე, რომ თავიდან აირიდოს შემდგომში ხელახალი განაცხადის შეტანის ვალდებულება. Petili დიდი მადლობა. ისე სამბელია ნამდვილად რომ ევროკომისიის ანგარიშის მიღყვებით ასე ვთქვათ, სადაც როგორც იმ ჩვენ ამ პერიოდისთვის შესაძლებელია და ვითვალისწინებთ აღნიშნულ თემებს, ეს ერთი და მეორე მხრივ რა თქმა უნდა ეს აუმჯობესებს
იმ წესებს, რა წესებითაც ჩვენთვის ქართველები, მეწარმეები, დაინტერესებული მხარეები ოპერირებენ ამ წესებში. დიდი მადლობა, თქვენ კომიტეტის წევრებს ხო არ გაქვთ რა მოსაზრება? კარგი, მადლობა. მაშინ მეორე საკითხზე გადავიდეთ, შეიძლება. მეორე საკითხის კონტექსტიც გახლავთ იგივე, რასაკვირველია, ესეც ანგარიშიდან და DCFTA-ის სამოქმედო გეგმიდან გამომდინარე მომზადდა, ასევე ითვალისწინებს ინტერნეტ სივრცეში საავტორო და მომიჯნავე უფლების მფლობელების ინტერესების დაცვის ეფექტური მექანიზმის შეცვლას, ასევე მონაცემთა ბაზის დამამზადებლის უფლებების კიდევ უფრო სწრაფად და ეფექტურად დაცვასაც. კანონპროექტი ქმნის შუალედური მომსახურების მიმწოდeblis ეგრეთ წოდებულ თვითრეგულირების მექანიზმს. ეს მდგომარეობს შემდეგში, რომ იმ შემთხვევაში თუ შუალედური მომსახურების მიმწოდებელს პირმა მიაწოდა ინფორმაცია და დოკუმენტაცია, რითიც დადასტურდება, რომ იმ შუალედური მომსახურების მიმწოდeblis პლატფორმაზე განთავსებული ინფორმაცია შეიცავს ამ პირის საავტორო ან მომიჯნავე უფლებებს და მისი ნებართვის გარეშე მოხდა მისი განთავსება. შუალედური მომსახურების მიმწოდებელი ვალდებული ხდება 24 საათის განმავლობაში აღნიშნული კონტრაფაქციული ასლები ან გაანადგუროს, ან მასზე წნომა შეზღუდოს და შესაბამისი ინფორმაცია მიაწოდოს საავტორო უფლების მფლობელს, ისევე როგორც მომიჯნავე უფლების მფლობელს. აღნიშნული ასევე უნდა ეცნობს უფლების დამრღვევსაც, რომელმაც ეს ინფორმაცია განათავსა, თუმცა კანონი ითვალისწინებს აქ ბალანსის მექანიზმის შემოტანას, ვინაიდან ამ პირსაც ექნება შესაძლებლობა, რომ შუალედური მომსახურების მიმწოდებელს მიაწოდოს ინფორმაცია თუ რის საფუძველზე თვლის, რომ იმ პირის საავტორო და მომიჯნავე უფლებები არ დარღვეულა, რომელმაც მოითხოვა ამ კონტრაფაქციული ასლების, მისი აზრით კონტრაფაქციული ასლების წაშლა ან მასზე წნომის შეზღუდვა. ამ ინფორმაციის მიღებიდან დაუყოვნებლივ გადაუგზავნის ასევე 24 საათის განმავლობაში შუალედური მომსახურების მიმწოდებელი საავტორო უფლების მფლობელს ამ ინფორმაციას და მას ეძლევა 14 დღიანი ვადა იმისთვის, რათა წარმოადგინოს სასამართლოს გადაწყვეტილების აღსრულების შესახებ განჩინება, რომლითაც დასტურდებოდა, რომ მას ნამდვილად ჰქონდა ასე ვთქვათ, ნაწარმოებების შეზღუდვის მოთხოვნის უფლება და ამის საფუძველზე მოხდება უკვე საბოლოოდ ამ ინფორმაციის ჩახსნა შუალედური მომსახურების მიმწოდeblis პლატფორმიდან. იმ შემთხვევაში, თუ 14 დღის განმავლობაში უფლების მფლობელი ვერ წარმოადგენს შესაბამის დოკუმენტაცია, შუალედური მომსახურების მიმწოდებელი ხდება ვალდებული, რომ წნომა ისევ იქნეს აღდგენილი ამ ინფორმაციაზე და გავრცელდეს ეს ინფორმაცია ისეთივე გზებით, როგორც აქამდე ვრცელდებოდა. ამ ვალდებულების შესრულება არ არის დეკლარაციული ხასიათის, იმიტომ რომ ითვლება, რომ შუალედური მომსახურების მიმწოდებელი არღვევს ვალდებულებას, თუ ერთი ან მეორე მხარის მოთხოვნა არ შესულა და მას შესაბამისი წესით ზიანის ანაზღაურების ვალდებულება დაეკისრება ერთი ან მეორე პირის სასარგებლოდ. ეს რეგულაციაც მომზადებულია ელექტრონული კომერციის დირექტივის შესაბამისად, რომელიც, როგორც მოგეხსენებათ, ასევე არ არის დირექტივა, რომელიც სავალდებულოა საქართველოს მხრიდან შესასრულებლად ასოცირების შესახებ შეთანხმებიდან გამომდინარე, თუმცა ვინაიდან მოხდა ეს ევროკომისიის ანგარიში, ამავდროულად გაანალიზებული იქნა მის საკმაოდ პოზიტიური შინაარსი უფლებების დაცვის კუთხით და მიმართულებით საქართველოს მთავრობამ მხარს უჭერს ამ რეგულაციის კანონმდებლობაში ასახვასაც, რაც კიდევ უფრო განამტკიცებს საავტორო უფლებების მფლობელების უფლების ეფექტიან დაცვას. ესეც იყო ზუსტად ორივე გაფართოების 2024 წლის ანგარიში. კი. რეკომენდაცია, რომელიც ეფუძნებოდა ამ შემთხვევაში დირექტივას, თუმცა იმპლემენტაციის ეტაპზე ჩვენ ამ დირექტივის რეგულაციებით ვიხელმძღვანელეთ უკვე. ანუ შინაარსი იყო ამ რეგულირების ასახვაც ჩვენს კანონმდებლობაში. ძალიან კარგი, დიდი მადლობა. სხვა წევრებსაც ხო არა გაქვთ რამე კითხვები ან შენიშვნები? კეთილი, მაშინ მოდით კენჭი ვუყაროთ პირველ საკითხს, რომელიც ეხება დიზაინის შესახებ საქართველოს კანონში ცვლილებებს და შემდგომ თანხლებ კანონებში ცვლილებებს, გთხოვთ ხელისაწევით. დიდი მადლობა. და მეორე ეს არის საავტორო და მომიჯნავე უფლებების შესახებ საქართველოს კანონში ცვლილებების შეტანის თაობაზე. გმადლობთ. დიდი მადლობა ბატონო ვახტანგ. მომავალშიც მზად ვართ, რომ მსგავსი თემები, რომელიც შეეხება ევროკომისიის ანგარიშს თუ ასოცირების ხელშეკრულების ნაწილში, მჭიდროდ ვითანამშრომლოთ თქვენთან, როგორც ამ ეტაპზე, ასევე შემუშავების პროცესში. დიდი მადლობა. სტომას დასრულებად ვაცხადებ.